ამა წლის 14 აგვისტოს კოლმეურნეობის წევრმა ჯოტია კოსტას ძე ცავამ 23 წლისა მომუშავე მძღოლად კოლმეურნეობაში გამარჯვება, კარგი ბიჭია ჯოტია ხუთა უფროსა. წამიკითხე რო გელაპარაკები, წამიკითხე. რომელიც რიყეზე ტვირთავდა მანქანას, ესროლა 7 კილოგრამიანი რიყის ქვა მოქალაქე ხუნჭუას მდინარე აბაშის ერთი ნაპირიდან მეორე ნაპირზე 22 მეტრის მანძილიდან და დააზიანა დურუ ხუნჭუას ღობე. რის შედეგად დურუ ხუნჭუას მოვიდა გულის შეტევა შიშის გამო და ამ უკანასკნელს სასწრაფო დახმარება აღმოუჩინა მისმა ცოლმა ცუცამ. ზემოთ აღნიშნული ქვის სროლა მოხდა ბავშვის კოჩია გაბუნიას გამო, რომელიც გაურკვეველი მიზეზების გამო გადასული იყო დურუ ხუნჭუას კერძო ყანაში, რომელსაც კოლმეურნეობის მძღოლი ჯოტია ცაავა გამოესარჩლა მაშინ, როცა დურუ ფიზიკურ შეურაცხყოფას აყენებდა ბავშვს კოჩიას. ზემოთ აღნიშნული ქვა ზემოთ აღნიშნული ქვა ხო, კაი, კაი, გასაგებია. გადააბეჭდე კანტორაში და დღესვე გაუგზავნე რაიონს. სოდოა ჯოტია ცაავა ხუთა უფროსა. გითხარი მე შევწყვიტოთ ამაზე ლაპარაკი. წვრილმანი გულიგნობა, ბოლოს და ბოლოს ვიღაც ხომ უნდა დავსაჯოთ. 15 დღეზე მეტს არ მისცემენ. მშრომელი ბიჭია. დაისვენოს აგერ ჩვენს კამერაში. წადი ახლა რაიონში შეატყობინე სასწრაფო. არის.